Kalta klubma Kutaisis Khandazmulta pansionatshi dghes socialuri aktivoba moaqo. Beneficiarebisvis administratsiis tsarmomadgenlebs pirveladi saqiroebisvis autsilebeli preparatebi gadaeca. Kalta klubis tsarmomadgenelta tkmit mzgavsi tipis aktivobebi permanentulad khortsieldeba da momavalshits gakrdzeldeba. Ძალიან მიხარია რომ გარკვეული პოზიტივი შევიტანეთ მოხუცებთან, გარკვეული სიხარული მივანიჭეთ. ჩვენ რამდენჯერმე რა თქმა უნდა კიდევ შევძლებთ რომ ვესტუმროთ პანსიონატს. გამომდინარე იქიდან რომ აქ დღეს კარანტინი არის, ჩვენ ვერ შევძელით ის პროგრამა განვეხორცელებია, რაც ვქვა წინა ვიზიტებზე, ჩვენ ერთობლივი კონცერტები ჩავატარეთ, ძალიან ისე ჩაერთვნენ მოხუცები, მაგრამ მართლაც მთავარი არის ჩვენ მათ დადებითი მუხტი მიუტანეთ. ჩვენ ვიმყოფებით მოხუცთა პანსიონატში. Ჩვენ აქ მოვიტანეთ პირველადი დახმარების მედიკამენტები, განსაკუთრებით ახლა რაც ჭირდებათ პანდემიის პერიოდში, ხელთათმანები იღებები პირბადეები და კიდევ მრავალჯერ მიიღებს კომპანია ინოთიმი ასეთგვარ ღონისძიებებში მონაწილეობას. ჩვენ ერთულოვნად მივიღეთ გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ დახმარება აღმოგვეჩინა და სამედიცინო კომპანიებთან ერთად განხორციელეთ და დღეს მივიღეთ ის გადაწყვეტილებაც, რომ სამი თვის განმავლობაში სანამ არის ქვეყანაში მძინვარებს ეს მძიმე პანდემიის პერიოდი, პერმანენტულად ყოველთვიურად გადაეცემა მოხუცთა პანსიონატს ის მოთხოვნადი ანტიბიოტიკები, რაც იქნება ადმინისტრაციის მიერ წარმოდგენილი. Kutaisis Khandazmulta pansionatis direktoris ganzxadebit daწესებულება ფუნქციონირებას კარანტინის პირობებში განაგრძობს. Malkhaz Badireishvilis თქმით, პანსიონატში COVID-19-ით ინფიცირების რამოდენიმე ფაქტი დაფიქსირდა. მოგეხსენებათ, რომ ქვეყანაში და თესოფლიოში გავრცელებულია ინტენსიურად COVID ვირუსი. სამწუხაროდ ჩვენი პანსიონატიც არა ეს მოწყვეტილი ამ საზოგადოებას და ჩვენთანაც მოხდა რამოდენიმე ფაქტს ქონდა ადგილი როგორც თანამშრომლებში, ასევე დაახლოებით 30-მდე ბენეფიციარში. დღესათვის მდგომარეობა უკვე სტაბილური არის პანსიონატში და ქუთაისის ქალთა კლუბმა ძალიან გაგვახარა დღეს თავისი აქტივობით. მოხუცებს მოართვეს საჩუქრა ტკბილეულობა და ასეთი პირველადი საშუალებები, რაც კიდევ უფრო დაგვეხმარება მოხუცების მკურნალობაში და ამ ვირუსის შეჩერებაში. ქუთაისის ხანდაზმულთა პანსიონატში კორონა ვირუსის დადასტურებული 30 შემთხვევიდან ერთი ფატალურად დასრულდა.